სახალხო დამცველი გლდანის ციხეში განმეორებით ჩატარებული მონიტორინგის შედეგებს აქვეყნებს. გიორგი ტუღუშის წარმომადგენლები საშალო აღსრულების დაწესებულებაში მეორედ მას შემდეგ შევიდნენ, რაც პატიმრების ბუნტისა და სპეცნაზის შეყვანის შესახებ სხვადასხვა საშუალებით ინფორმაციის გავრცელება რამდენიმე დღის განმავლობაში გაგრძელდა. ომბუდსმენის განმარტებით მისმა თანამშრომლებმა შეამოწმეს გლდანის მერვე დაწესებულების ყველა კორპუსი. შეხვდნენ პატიმრებს, კითხეს მათ პირობებზე, თუმცა არეულობა და სპეციალური დანიშნულების რაზმის შეყვანა არც ერთმა მათგანმა არ დაადასტურა. ტუღუში ასევე ამბობს, რომ მონიტორინგის შედეგად ფიზიკური ზეწოლის კვალი არც ერთ მსჯავრდებულზე არ გამოვლინდა. ამავე შემოწმების დროს ტუღუშის აპარატი დაინტერესდა, გარდაიცვალა თუ არა ბოლო დღეებში მათ ციხეში რომელიმე პატიმარი, თუმცა სახალხო დამცველის განმარტებით მსჯავრდებულებმა ეს ინფორმაციაც უარყვეს.